საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვებმა. პირებმა, რომელთაც წლიური შემოსავალი 40,000-დან 60,000 ლარამდე შესაძლოა ქონების გადასახადი აღარ გადაიხადონ, საკანონმდებლო ინიციატივა პარლამენტში უკვე წარდგენილია. საკანონმდებლო წინადადების ავტორი და ინიციატორი პარლამენტის წევრი გიორგი წერეთელია. კანონპროექტით, რომელიც საგადასახადო კოდექსში ცვლილებებს შეტანას გულისხმობს, ქონების გადასახადისგან გათავისუფლებული ოჯახის შემოსავლის ზღვარი 40,000 ლარიდან 60,000 ლარამდე აიწევს. 2019 წლის იანვარ-მარტში თბილისის ოჯახებიდან აღებული 268 სინჯიდან ყოველ მეხუთეში და ქუჩის მტვერში ტყვის ჭარბი რაოდენობა აღმოჩნდა. ამის შესახებ ინფორმაციას ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის აუცილებს. მათივე ინფორმაციით ტყვის ჭარბი რაოდენობა აღმოჩნდა სამშენებლო და სარემონტო მასალებში, სათამაშოებში, სუნელებში, კოსმეტიკაში, ბიჯუტერიასა და სხვა ნივთებში. ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის ხელმძღვანელი ეკა ვალიაშვილი გვერდება ეთერში სასაუბროთ. საღამომშვიდობის ეკა, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. პირველ რიგში ამ კვლევასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ, რა ტიპის კვლევაა, ვინ ჩაატარა ის და რა ინფორმაცია იქ თავმოყრილი. ბევრი ვთქვათ ნივთი დასახელდა, ხო, ან სათამაშო სუნელები და ასე შემდეგ, რაში ტყვი არის აღმოჩენილი, რა კვლევაზე საუბრობთ, რა მასშტაბით. მოგესალმებით, ბექა, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მეტად მნიშვნელოვანი კვლევა არის, ფიქრობ, საწყისი ეტაპისთვის გავერთიანდით რამდენიმე ორგანიზაცია, მათ შორის მოხალისეები და ის მოქალაქეები, რომლებსაც მეტად გვაწუხებდა ტყვის შესახებ ის გარემოში გავრცელებული ინფორმაცია, რაც და განსაკუთრებით ბოლო დროს სისხლში, ბავშვების სისხლში აღმოჩნდა გადაჭარბებული დოზით ტყვია და გამომდინარე აქედან დავიწყეთ ამ კვლევის ჩატარება, რომელსაც მხარს უჭერს ორბელიანის ფონდი და ყველა ის მხარდამჭერი, რომლებიც ერთად შევიკრიბეთ, ფიზიკის ინსტიტუტის მკვლევარი მეშვეობით მოხდა ამ ოჯახებში კვლევის ჩატარება. ჩვენ რამდენიმე თქვენ ჩამოთვალეთ ეს ნივთები, საყოფაცხოვრებო ნივთები, რომლებიც ჩვენ წამოვიღეთ ოჯახებიდან და მათი ანალიზები გავაკეთეთ. ეს სინჯები მეტად მრავალფეროვანი იყო დაახლოებით 260 მეტი სინჯი 20 ოჯახიდან, სადაც იყო როგორც საკვები პროდუქტი, იყო ასევე სამშენებლო და სარემონტო მასალები, იყო ტანსაცმელი, მათ შორის ბავშვების სათამაშოები და ასე შემდეგ და სამწუხაროდ ამ რაოდენობა სინჯებისა ყოველი მეხუთე ნივთი აღმოჩნდა, ყოველ მეხუთე ნივთში აღმოჩნდა ტყვის შემცველობა. ქუჩის მტვერში ტყვის ჭარბი რაოდენობა, ანუ ზედაზღვარი რამდენი იყო, ის ამის გამომწვევი თქვათ მიზეზები, ჩვენ თქვათ ტრანსპორტის მიმართულებით არაერთხელ გვისაუბრია, რომ ჰაერის დაბინძურების მიმართულებით ტრანსპორტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მის გამართულობას და ასე შემდეგ. ამ საკითხში თუ აქვს წვლილი ტრანსპორტს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ვისაუბროთ ზუსტად ტრანსპორტის წილზეც, ჩვენ გვესმის სახელმწიფო სტრუქტურებიდან, რომ საწვავში არ არის ტყვია და აქ ვერ მოყვება დიახ, თუმცა აქ ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ ვერ ვიტყვით საიდან მოხდა აქ აი ამ პერიმეტრზე თამარაშვილის ქუჩაზე მიმდებარე ტერიტორიაზე აღებული მტვერში საიდან მოხდა ტყვია, შეიძლება ეს იყო მშენებლობით გამოწვეული, შეიძლება იყო ეს ტრანსპორტით. ზუსტად აი ამის დასაბუთებლად და საჭირო არის კიდევ უფრო ძირეული და სიღრმისეული კვლევები, თუმცა ჩვენ ამ კვლევის საფუძველზე რაც ჩატარდა ამ 3 თვის განმავლობაში შევიმუშავეთ რეკომენდაციები ექსპერტებთან ერთად, რომლებიც ნამდვილად არიან ჩართული ამ საკითხში, არიან პროფესიონალები ამ საქმის და ეს შედეგები ჩვენ გვინდა საბოლოო ჯამში უკვე 2 აპრილს საჯაროდ გამოვაცხადოთ როგორც მედიის ასევე საზოგადოების წინაშე და რეკომენდაციები მთავრობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. რა ტიპის რეკომენდაციებია პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ თქვათ ტყვიასთან და ამ პრობლემასთან ბრძოლა არის გლობალური და ეს არის გლობალური მასშტაბის პრობლემა და ჩვენ შესაბამისად უნდა ვებრძოლოთ ამ პრობლემას კონკრეტული გეგმების საფუძველზე. რა ტიპის რეკომენდაციებს მოიცავს? აბსოლუტურად. ჩვენ დღეს ვიცით კონკრეტული გეგმები გვჭირდება და კონკრეტული ნაბიჯები და უნდა ვთქვა, რომ მისასალმებელია დღევანდელი განცხადება და ის შეხვედრა, რაც პრემიერმა გააკეთა, ჩვენ ყველამ ვიხილეთ. ნამდვილად ჭირდება ამას ასეთი დონის მხარდაჭერა და რა რეკომენდაციებია იგულისხმება აქ, როდესაც მხოლოდ პერიოდულად ხდება მაგალითად ჰაერში ტყვის შემოწმება, როდესაც პერიოდულად ხდება საწვავში ტყვის
შემოწმება ნივთებში და სათამაშოში პრაქტიკულად არ ხდება არც საკვე პროდუქტებში. აი ამას უნდა მიეცეს მუდმივი ხასიათი. ეს უნდა იგივე ანალიზები, ჩვენ ძალიან ახალია დღეს ტყვიაზე ანალიზის აღება, იმიტომ რომ ეს არის რაღაცა ნებაყოფლობითი. და ჩვენი ერთ-ერთი რეკომენდაცია რომ ბავშვებში გახდეს სავალდებულო თუ რაღაც ეჭვის საფუძველი იქნება, სავალდებულო გახდეს ტყვის შემოწმება სისხლში და ასევე ჩვენ ვსვამთ კითხვებს და ძალიან ბევრმა ექიმისგანაც ვერ ვიღებთ პასუხს პედიატრებისგან, ხო როგორ ვიმკურნალოთ, შემდეგ რა ხდება თუ ბავშვს აღმოაჩნდა ტყვია, ამიტომ აქ ცოდნის დეფიციტსაც ვაწყდებით და მეტად მნიშვნელოვანია რომ რაღაცა მეტი ინფორმაცია შემოვიდეს სამედიცინო სფეროში ამასთან დაკავშირებით და მუდმივი შემოწმება მოხდეს როგორც იმპორტირებული საქონლის, ასევე არსებული ნივთების. ხო, შეხვედრა რომელიც 2 აპრილს იქნება, ეს არ იქნება ერთი უწყებისთვის, აქ მაშინ ვსაუბრობთ იმაზე, რომ თითქმის ყველა სტრუქტურა და უწყება უნდა ჩაერთოს, ხო, ამ საქმეში იგივე ჯანდაცვის სამინისტრო, იგივე სურსათის ეროვნული სააგენტო, იგივე სოფლის მეურნეობის სამინისტრო, ანუ ეს მაშინ ყველა საქმეა ველოდებით მოკლედ 2 აპრილის შეხვედრას და რეკომენდაციებს, რომელიც თქვენ შეიმუშავეთ. მადლობა რომ იყავით დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. ცხადია ეს მართლაც ძალიან დიდი გამოწვევაა და ბოლო პერიოდში განსაკუთრებით აქტუალური, მით უმეტეს, როცა შემოწმება წავიდა უკვე ტყვიაზე სისხლში, ამის შემდეგ აღმოჩენილ ფაქტებმა უფრო განაპირობა ის, რომ მსგავსი ყურადღება მიექცა ალბათ საქართველოში. და იმედია, რომ ეს განცხადება, რომელიც პრემიერმა გააკეთა, არ დარჩება მხოლოდ განცხადებად და შესაბამისი ქმედებებით მოყვება. ეკალალიაში მას პინძლობდით. მადლობა მას გადაცემაში მომბრძანებისთვის. ჩვენ განვაგრძობთ საქმის კურსს სტრასბურგის სასამართლომ 2006 წელს რუსეთიდან დეპორტირებული საქართველოს მოქალაქეების ინდივიდუალური სარჩელი დააკმაყოფილა სასამართლოს გადაწყვეტილებით საქართველოს იმ მოქალაქეებს, რომლებიც 2006 წლის ოქტომბერში ადმინისტრაციული წესით დააკავეს და გააძევეს რუსეთმა კომპენსაციის სახით 2-დან 15,000 ევრომდე უნდა გადაუხადოს, გადაწყვეტილება მოსამართლეებმა ერთხმად მიიღეს. საქართველოს ბანკმა 100 მილიონი დოლარის უვადო სუბორდინირებული დამატებითი პირველადი კაპიტალის ობლიგაციების გამოშვებაზე განაცხადა. ამასთან დაკავშირებით ბანკის გენერალურმა დირექტორმა არჩილ პირველი კომენტარი გააკეთა და აღნიშნა, რომ ეს ნაბიჯი ინვესტორების მხრიდან საქართველოს და მისი ფინანსური ინსტიტუტებისთვის დიდი ნდობის გამოცხადებას ნიშნავს. შეგახსენებთ, რომ ფასიანი ქაღალდები სავარაუდოდ ირლანდიის საფონდო ბირჟაზე დაილისტება. ის რომ ინვესტორებმა 100 მილიონი დოლარი ასეთი ტიპის კაპიტალი მიაწოდოს საქართველოს, ეს ნიშნავს, რომ უდიდესი ნდობა არის მთლიანად ეკონომიკის მიმართ და ასევე საბანკო სფეროს მიმართ. 100 მილიონი დოლარის მოზიდვის დროს მოახდინეთ, ასე ვთქვათ, საპროცენტო განაკვეთის ცოტა თქვევით დაწევა, იმიტომ რომ მოთხოვნა იყო ძალიან დიდი და არსებული საპროცენტო განაკვეთი, რაზეც გამოცხადდა, ასე ვთქვათ, ამ განაკვეთზეც ორჯერ უფრო ასე ვთქვათ, აჭარბებდა მოთხოვნა ამ ობლიგაციების ინვესტორებისგან, რაც აჩვენებს, რომ ინტერესი და ნდობა საქართველოს საბანკო სისტემის მიმართ საკმაოდ მაღალია. არჩილ გაჩილაძე დღეს საქმის კურსთან საუბარში საქართველოში კაპიტალის ბაზრის განვითარებასაც შეეხო. მისი თქმით, მთავარი შემაკავებელი ფაქტორი ბაზრის სიმცირეა. გარდა ამისა, საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი განმარტავს, რომ ერთსულ მოსახლეზე დაბალი შემოსავლის გამო დანაზოგების შენახვა ქვეყანაში თითქმის ვერ ხერხდება, რაც კაპიტალის ბაზრისთვის დამატებითი ბარიერია. მთავარი შემზღუდველი ამ კუთხით არის ის, რომ საქართველოს ეკონომიკა ჯერ კიდევ ვერ დაიკვეხნის დიდი მასშტაბით. და ეს როგორც ქვეყნის ზომიდან გამომდინარეობს, ისე ასე ვთქვათ, იმ ფაქტიდან, რომ ერთსულ მოსახლეზე შემოსავალი ჯერ კიდევ არ არის ძალიან მაღალი. საპენსიო რეფორმა იწვევს იმას, რომ ყველა ადამიანის სახელზე, ან უმრავლესი ადამიანის სახელზე დაგროვება ხდება თანხების და ეს ყველაფერი არის მოთხოვნა იმისთვის, რომ ძირითადად ობლიგაციების კუთხით ჩემი აზრით გამოშვების შემთხვევაში, ასე ვთქვათ, საინვესტიციო თანხები, ასე ვთქვათ, ნელ-ნელა ჩდება. აქციები უფრო მეორე ეტაპად მიმაჩნია, რაღაც დონეზე გამოშვებები იქნება ალბათ, თუმცა ეს მასიური ხასიათის არ მგონია, რომ იყოს პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ ვინაიდან აქციების მასიურად გამოშვება არის დაკავშირებული საფონდო ბირჟის საკმაოდ რთულ ინფრასტრუქტურასთან. ეროვნული ბანკის პრეზიდენტს კობა გვენეტაძე შეუძლია გასცეს კითხვებზე პასუხი. დარწმუნებული ვარ, ჩვენ შევჯერდებით ფორმატზე. განცხადება პარლამენტის თავმჯდომარემ გააკეთა, როგორც ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, კობა გვენეტაძის პარლამენტში გამოსვლის ფორმატთან დაკავშირებით კონსულტაციები უნდა შედგეს, არის კითხვები და ამ კითხვებს აუცილებლად გაეცემა პასუხი. ეს პროცესი უნდა იყოს ღია და გამჭვირვალე, განაცხადა კობახიძემ.
თავის მხრივ კობაგვენეტაზე TBC ბანკსა და რეგულაციებზე სასაუბროდ მზადაა და პარლამენტში მივა. ამის შესახებ BMG-ს ეროვნულ ბანკში განუცხადეს. ეროვნულმა ბანკმა ერთდროულად ორი საპარლამენტო კომიტეტისგან მიიღო მოწვევა, რომ მივიდეს პარლამენტში, ამიტომ კობაგვენეტაძემ კანონმდებლებს ორი საკითხის პლენარულ სხდომაზე განხილვა შესთავაზა. ეს საკითხებია TBC ბანკის მიმართ საქართველოს ეროვნული ბანკის მიერ მიღებული გადაწყვეტილებები და პასუხისმგებლიანი დაკრედიტების რეგულაციები აცხადებენ ეროვნულ ბანკში. თითქმის ყველა ტოპ მენეჯერი ტურიზმის სფეროში უცხოელია 80%-მდე დაახლოებით. ამის შესახებ განცხადება საქმის კურსთან ლეროშეს აღმასრულებელმა დირექტორმა გააკეთა. მისი თქმით, იმისთვის რომ მიიღოს ხარისხიანი მომსახურება, უცხოელი ლიდერებისთვის ქვეყანას ძალიან დიდი ფინანსების გადახდა უწევს. როგორი მდგომარეობაა დღეს საქართველოში? დააკვირდით და ნახავთ, რომ თითქმის ყველა ტოპ მენეჯერი ტურიზმის სფეროში უცხოელია, 80%-მდე დაახლოებით. ამ უცხოელი ლიდერებისთვის ქვეყანას ძალიან დიდი ფინანსების გადახდა უწევს, იმისთვის რომ მიიღოს ხარისხიანი მომსახურება. თუ საქართველოს უნდა რომ ლიდერი ქვეყანა გახდეს ტურიზმის მიმართულებით რეგიონში, დიდი ხანი ასე გაგრძელება არ გამოვა. ტოპ მენეჯერების გადამზადებით შეიქმნება ერთგვარი ციკლი, რომელიც ქვეყანაში ყოველთვის უზრუნველყოფს ადგილობრივი პროფესიონალების ყოლას. ქვეყანამ უნდა შექმნას ტალანტები და შეინარჩუნოს ისინი. სააგენტო აწარმოი საქართველოში აპრილიდან ახალ პროგრამას ამატებს, როგორც საქმე ენდილის ეთერში სააგენტო აწარმოი საქართველოში დირექტორმა მიხეილ ხიდურელმა განაცხადა, ერთ-ერთი პროგრამა მოიცავს საგარანტიო სქემას, რომლითაც ტურისტულ სექტორში მოღვაწე ადამიანები და სასტუმროს მფლობელები ისარგებლებენ. ხიდურელის თქმით, პროგრამის ფარგლებში სახელმწიფო 2 მილიონ ლარამდე სესხის უზრუნველყოფაში შევა. რა ბიზნეს მოდელით განვითარდება ენგურჰესზე ტურისტული ცენტრი ეს მაისის ბოლოს გახდება ცნობილი. ამის შესახებ BMG-ს პროექტის განმახორციელებელი უწყების ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორმა განუცხადა. გიორგი ჩიქოვანის ინფორმაციით, ამ საკითხზე ტექნიკურ-ეკონომიკური კვლევა სწორედ მაისში დასრულდება. ცენტრის ფუნქციონირების დაწყება 2021 წელს იგეგმება. პროექტი ითვალისწინებს გადასახედი მოედნების, საბაგირო გზის, სამეცნიერო და აღმოჩენათა ცენტრის, ღია საკონფერენციო და საკონცერტო სივრცის და კაშხალზე მსოფლიოში არსებულთაგან ყველაზე მაღალი ლიფტის მოწყობას. ნიგოზას ქარის ელექტროსადგურის მშენებლობის დაწყება მიმდინარე წლის ბოლოს იგეგმება. პროექტს ენერგეტიკის განვითარების ფონდი და თურქული კომპანია ჩალიკ ჯორჯია ვინდი ახორციელებენ. როგორც ფონდის დირექტორი გიორგი ჩიქოვანი განმარტავს, პროექტის ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევაზე მუშაობა უკვე დასრულდა. შეგახსენებთ, რომ ამ პროექტზე მთავრობასთან მემორანდუმი 2016 წელს გაფორმდა. ნიგოზას ქარის ელექტროსადგურის დადგმული სიმძლავრე 50 მეგავატი იქნება. ობიექტის საინვესტიციო ღირებულება კი 66 მილიონ დოლარს შეადგენს. ახლა მიმდინარეობს შემდეგი ეტაპზე გადასვლის პროცედურები, როგორც მოგეხსენებათ, ახალი კანონი არის ამ კერძო საჯაროს და ამ კანონის მიხედვით პროცედურების გავლის შემდეგ უკვე ჩვენ შესაძლებლობა გვექნება, რომ თუ ყველაფერი გაიარა წარმატებით, გადავიდეთ მშენებლობის ეტაპზე ამ წლის ბოლოს. ნესკრა ჰიდრომ სვანეთში, სოფლებში ჭუბერსა და ნაკრაში მექანიზაციის პროექტის განხორციელება დაიწყო. მის ფარგლებში აღნიშნული სოფლების მოსახლეობა სასოფლო სამეურნეო და მცირე ინფრასტრუქტურული სამუშაოების განხორციელებისთვის მძიმე ტექნიკით მომსახურება გაეწევა. პროექტის საშუალებას აძლევს ნებისმიერ ცალკეულ მოსახლეს ან ჯგუფს მაქსიმალურად გამარტივებული პროცედურის გავლით მიმართონ კომპანიას, რომელიც მას მძიმე ტექნიკით მომსახურებას გაუწევს. კომპანიამ საგანგებოდ პროექტისთვის 10-მდე ერთეული მძიმე ტექნიკა გამოხდა. ტექნიკის ამა თუ იმ ერთეულის მომსახურებასთან დაკავშირებულ ხარჯებს ნესკრა ჰიდრო სრულად დაფარავს. კომპანია პროექტით 11 და 12 თებერვალს ჭუბერსა და ნაკრაში გამართულ საჯარო განხილვებზე წარადგინა. როგორც ნესკრა ჰიდროში განმარტავენ, პროექტის ფარგლებში შესული 40-მდე განაცხადიდან 10 უკვე დაკმაყოფილებულია, დანარჩენი განხილვის პროცესშია. მექანიზაციის პროგრამის დაწყების საფუძველიც უშუალოდ მოსახლეობის მოთხოვნა გახდა. ეს პროგრამა გულისხმობს მძიმე ტექნიკით მოსახლეობის დახმარებას, როგორც კერძო საკუთრებებში, ასევე საჯარო სივრცეებში. ეს გულისხმობს საერთო სარგებლობის გზების კეთილმოწყობას და სხვა მცირე ინფრასტრუქტურულ პროექტებში მათთვის მძიმე ტექნიკით დახმარების აღმოჩენას. მოსახლეობას თავის საკარმიდამო ნაკვეთებში გარკვეულ პრობლემების მოგვარებაში ძალიან ეხმარება ეს პროექტი და ზოგადად კმაყოფილი არის მოსახლეობა ამ პროექტის ინიცის აგებლა ჯერჯერობით, მაგრამ გრძელდება პროექტი და ალბათ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ საკმაოდ ბევრი ადამიანი ისარგებლებს ამ პროექტს. ეს გზა შარშან წყალდიდობა რო იყო, მაშინ წალეკა მთლიანად. მე სოფლის სხვა ოჯახების კარდაკარ გამოვდიოდით, ისე ძლივს გამოვდიოდით და
წელს როგორც თოვლიდან და მოუთხოვეთ ტექნიკის დახმარების პროგრამა რო იყო ნენსკრაჰი დროს და როგორც იქნა მოგვიხრეშეს. მე აი ამ სტიქის შემდეგ წყალი შემოვიდა ეზოში და დაჭაობდა ეზო. და წყალმა ისეთ ადგილებში გამოხეთქა, სადაც მანამდე არ მოდიოდა და იძულებული გავხდით გაგვეკეთებინა დრენაჟები და არხები წყლებისთვის და ეს სადაც მოხერხდა გაკეთდა და შემდეგში თანდათანობით რო დაშრება კიდევ უნდა გაგრძელდეს ეს პროგრამა და გაკეთდეს დრენაჟები. ეს მთელი მოსახლეობისთვის საჭიროა, იმიტომ რომ ჭუბერში ახლა ნელ-ნელა ვითარდება ტურიზმი როგორც სვანეთის სხვა სოფლებში და უნდა მოეწყოს ეზოები კარგად. ელექტროენერგიითა და გაზით ყოველდღიური ვაჭრობის მექანიზმებზე დღეს სემინარი გაიმართა. ღონისძიება საქართველოს ენერგეტიკის განვითარების ფონდის დირექტორი და USAID-ის ეკონომიკური განყოფილების ხელმძღვანელიც ესწრებოდნენ. მათ ენერგოსექტორში ბაზრების ლიბერალიზაციის მნიშვნელობაზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ ენერგეტიკის შესახებ ახალი კანონი ამ მიმართულებით ძირეულ ცვლილებებს ითვალისწინებს. თემას დავით ჯალაღონი განაგრძობს. დავით საღამომშვიდობის. საღამომშვიდობისა ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ ახალი კანონის პარლამენტში წარდგინამდე და დამტკიცებამდე ენერგოსექტორის მონაწილეები ეცნობიან იმ ცვლილებებს, რაც ქართულ ბაზარზე თანდათან დაინერგება. როგორც იცით, წელს ელექტროენერგიის ბაზარს ახალი პირდაპირ მომხმარებლები ეყოლება, რაც იმას ნიშნავს, რომ დიდი საწარმოები თავად შეიძენენ ელექტროენერგიას ყოველგვარი შუამავლის, ანუ თელასისა და ენერგო პრო ჯორჯიას გარეშე. ეს პროცესი კი იქამდე უნდა მივიდეს, რომ საქართველოში ასეთი გარიგებები ბირჟაზეც დაიდოს. რომელი უწყება შეითავსებს ბირჟის ფუნქციას, ეს გადაწყვეტილი არ არის, თუმცა არსებული კანონპროექტის მიხედვით, რაც ჩვენთვის უკვე ხელმისაწვდომია, მსგავსი ფუნქცია შესაძლოა ენერგეტიკული ბაზრის ოპერატორმა იტვირთოს. ამ თავისუფალი ბაზრის სხვადასხვა მოდელების პრაქტიკაში გამოცდა 2019-20 წლებში იგეგმება. ბაზრის მონიტორინგს კი სემეკი უზრუნველყოფს, რომ ფასებით მანიპულირება არ მოხდეს და მონაწილეები თანაბარ პირობებში იყვნენ. აღნიშნულ პროცესს ხელმძღვანელობს საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო და შესაბამისად ნავარაუდებია, რომ პირველ რიგში ეს სიმულაციები ჩატარდება 2019-2020 წლებში, ხოლო აღნიშნულ ბაზრების პრაქტიკაში დანერგვა და განხორციელება, გაშვება ბაზარზე სავარაუდოდ იგეგმება 2021-2022 წლებიდან. თავისუფალი ბაზრის მოდელებზე დღეს USAID-ის ორგანიზებულ სემინარზე მსჯელობდნენ, როგორც ენერგეტიკის განვითარების ფონდის ხელმძღვანელმა გიორგი ჩიქოვანმა ჟურნალისტებთან საუბრისას აღნიშნა, ბაზრის მონაწილეები თუ ელექტროენერგიის ან ბუნებრივი გაზის დამოუკიდებლად შეძენას გადაწყვეტენ, როცა ამის შესაძლებლობა იქნება, ისინი კომერციული თვალსაზრისით არ წააგებენ. დღეს ბაზარზე არიან უკვე პირდაპირ მომხმარებლები, მალე გაჩნდებიან მეტი პირდაპირ მომხმარებელი და ის პირდაპირ მომხმარებელი, რომელიც რაღაც აწარმოოს სიტყვაზე, მისი საქმე არის, რომ აწარმოოს რაღაც პროდუქტი. და მას არ აინტერესებს ელექტროენერგიის ვაჭრობაში იყო ჩართული, ეძებოს გენერატორები, იმპორტი, ეს სხვა საქმიანობა არის და ამისთვის არსებობს ეს სერვისი და შეგიძლიათ შესთავაზოთ, რომ ჩვენ დაგიმაყოფილებთ თქვენი ენერგო მოთხოვნას და შემოგთავაზებთ ამ ფასად. სხვა მივა უფრო დაბალ ფასად და გაჩნდება კონკურენცია და ამით მოიგებს მომხმარებელი. იქიდან გამომდინარე, რომ ელექტროენერგეტიკის გარდა ბუნებრივი გაზის ბაზრის გახსნაც იგეგმება, რაც თავისთავად საქართველოში რუსული გაზის შემოსვლასაც გულისხმობს, რისთვისაც ხელისუფლება სრულ მზადყოფნას გამოთქვამს. ჩვენ USAID-ის ეკონომიკური განყოფილების ხელმძღვანელს ვთხოვეთ, დაეხასიათებინა ეს გამოწვევა, რაც ამ მხრივ ჩვენს ქვეყანას აქვს. რა არჩევანი აქვს საქართველოს მოვისმინოთ პასუხი. საქართველოს საკმაოდ რთულ ვითარებაშია ამ თვალსაზრისით, განსაკუთრებით ბუნებრივი გაზის სექტორში. საქართველოს გაზის მიღების ძირითადად ორი წყარო აქვს: იმპორტი რუსეთიდან ან აზერბაიჯანიდან. არც ერთი სიტუაცია იდეალური არ არის ენერგოუსაფრთხოების თვალსაზრისით. რა შეიძლება ამ შემთხვევაში კონკრეტულმა ბაზარმა გააკეთოს? პირველ რიგში ბაზარზე გამჭვირვალობა უზრუნველყოს, რის შემდეგაც საქართველოს მოსახლეობა შეიძლება მიიღოს უფრო მეტი ინფორმაცია მხარეებს შორის მოლაპარაკებებისა და ყიდვა-გაყიდვის პროცესის შესახებ. ელექტროენერგეტიკისა და ბუნებრივი გაზის სექტორებში თავისუფალი ბაზრის მოდელების დანერგვა, ისევე როგორც მათი მონიტორინგი ენერგეტიკისა და წყალმომარაგების შესახებ ახალ კანონში იქნება მოცემული და მისი მიხედვით უნდა მოხდეს. ჯერჯერობით უცნობია, როდის წარადგენს ამ კანონს მთავრობა პარლამენტში. ბექა.
მადლობა დათო ჯალაღონიას. განვაგრძობთ საქმის კურს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის ახალ პლატფორმაზე შეამოწმა ფიქსირებული ინტერნეტის სიჩქარე და ხარისხი უკვე 27000-ზე მეტმა მომხმარებელმა შეამოწმა და კომისიაში შეთანხმებით შევიდა. ამის შესახებ ინფორმაციას კომუნიკაციების კომისია ავრცელებს. უწყება განმარტავს, რომ ვებ პლატფორმა მიმდინარე წლის 20 მარტიდან მუშაობს და მის საშუალებით როგორც მომხმარებელს, ასევე კომუნიკაციების კომისიას საშუალება აქვს 24 საათიან რეჟიმში დააკვირდეს, რამდენად იცავენ კომპანიები აბონენტის წინაშე აღებულ ვალდებულებებს. დარღვევის დაფიქსირების შემთხვევაში ხარისხიანი ინტერნეტ მომსახურების უზრუნველყოფის მიზნით კომისია ინტერნეტის მიმწოდებელი კომპანიების მიმართ კანონით გათვალისწინებულ ზომებს გაატარებს, რაც პირველ ჯერზე სიტყვიერ გაფრთხილებას, განმეორებით შემთხვევაში კი ფულად სანქციას გულისხმობს. ჯარიმის ოდენობა 3000-დან 270000 ლარამდეა. 2019 წლის მარტის პრეზენტაციაზე Apple-მა საკუთარი საკრედიტო ბარათი გამოუშვა. მომხმარებლებს მის შეძენა უკვე ზაფხულს შეეძლება. ტექნოლოგიური კომპანიის მთავარი პარტნიორები Goldman Sachs და Mastercard-ი არიან. მისი მთავარი უპირატესობა კი გადასახადებია. Apple-ის საკრედიტო ბარათს არანაირი გადასახადი არ აქვს. მათ შორის არც საერთაშორისო და მისი გამოყენება მსოფლიოს ნებისმიერ წერტილს შეგიძლიათ. მისი ინტეგრირება ცხადია smartphone-ში შეგიძლიათ. Apple-მა ფაქტობრივად ინტერნეტ ბანკის ფუნქცია შეითავსა. ის მთელი თქვენი დანახარჯების ანალიზს გააკეთებს და მას კატეგორიებად დაყოფს. ბარათის აღება ჯერჯერობით მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქეებს შეუძლიათ. მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და აღიარებული ყავის მწარმოებელი კომპანია Starbucks-ი პლასმასის ნაცვლად გადამუშავებადი ჭიქების გამოყენებას აპირებს. კომპანიას დაგეგმილი აქვს ჭიქების წარმოებაში ბოჭკოვანი მასალის და ქაღალდის გამოყენება, რის შემდეგაც უკვე გამოყენებული ჭიქების გადამუშავება გაცილებით უფრო მარტივად იქნება შესაძლებელი და გარემოს ნაკლებად დააზიანებს. კომპანიის განცხადების მიხედვით, სიახლე მომავალი წლიდან სატესტო რეჟიმში ამოქმედდება. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ხვალ შეხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.